უკვე ჩავლილი ჩემი ზამთრები სამოვალაგე დასთა დავთრები ზოგან მზე არის ზოგან ავდრები რომელიმეში უთუოდ მოთოვს რომელიმეში შემიყვარდები რომელიმეში მომენატრები რომელიმეში მაგრად დავთრები Aval სხვენში და შენ შავთეთრ ფოტოს მაგიურ სიტყვის და შელოცვების წიგნში სანიშნად ქცევას მოვწებდი. Და მერე მასთან დიდხანს მოვწდები. Და როგორც ყვავილს ან როგორც ფოთოლს ფოტოს, რომელსაც დაიკოცნები, ჩავდებ სხვა წიგნში. Და მეც მოწყენით, როგორც ბუხრის წინ გატა მოვწვები. Იქ. Im Zamtarshi, Rumelshitz Motos.